კარგად ჩანვარ ნახე. კი, ისე რა. თათი თუ შეატყობა ძალიან წმიდი ხარ ხო გაჩერდები? ჰა? თუ შეატყობა ძალიან შორდები ხო გაჩერდები? Head job yet, sir. Who said you? Nobody. Maybe, sir. I check. Anu, this head, that chair, look, I can't do that. Is that? Is that? Oh. I can't do that. დავუცადოთ თუ წავიდეთ. აი შენს სწორად რო ისწავლე შენ რა ჩამოდი და იმან შენს სწორად რო ისწავლე შენ რა ჩამოდი. იმენ ანაცვლად რა ისწავლე. რა და ანუ ესე მოდადიოდა სულ და ეცემოდა. აა იმას იზა ხეთი რა ფადრო მოდიო თავის გვაში? ხო. What was he, Alex? აქედან ჩადი. მარცხნიდან ჩადი. ასე წამოდი. Thank you.
მარცხნივი არის.
გავი გავიგოთ გავი მოგეშენ აუ შენი და გაიგე Miti, miti. Market harcha. Harcha kido. Ay ay ay. Danışan hiç öyle bir yer ha. Ege ağır maksus. Ege ağır maksus var dayı ne kavim koni. Ну, ах, ух, матко Мария, тут.
რო დავაკოდი ბევრად დიდი არ არის. ზემოთ რო ის გაცილებით დიდია რა. Yeah.